Surfaso, megobrebo. Rejimis mier. Pandemiis gamoqeneba zalauplebis shesanarchuneblat gadaizarda srul mashtabian COVID genotsitshi. Chveni kveqnis istoriyas kaikhani araxsovs rigebis sasaplauebze, kubuebis defitsiti, Ivanishvilis dapireba upaso pulze, ganxortsielda upaso sikvdilshi. Xval იკრიბება საკოორდინაციო საბჭო. Მე კატეგორიულად მოვითხოვ და ულტიმატუმს უყენებ. გააუქმეთ ტრანსპორტის მოძრაობაზე აკრძალვა თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, რუსთავში და ყველგან. Ნუ გამოკეთეთ ხალხი ბინებში და ნუ შეყარეთ პატარა ავტომობილებში, სადაც კოვიდის გავრცელებისათვის ყველა ხელსაყრელი პირობაა. Ჯერ არავის გაუგია ავტობუსში და ვაგონში გადადებული კოვიდი. Ბინებში გამოკეთილ ხალხსა და ტაქსებში, სადაც თქვენ მილიონიერ მოგებებს აკეთებთ აი ამ უბედურებით, კოვიდის გავრცელებისათვის არის 3-4-ის პირობები. ჰაგის ტრიბუნალზე ჩვენ შეტანილი გვაქვს სარჩელი ივანიშვილის წინააღმდეგ გენოციდის მოწყობის ბრალდებით, ხოლო თბილისის საქალაქო სასამართლო იხილავს სარჩელს ტრანსპორტის მუშაობის აღდგენის მოთხოვნით. Მე მოუწოდებ ყველა კომპანიას, ყველა ორგანიზაციას გახდნენ თანამოსარჩლეები ტრანსპორტის აღდგენის მოთხოვნის ასპექტით საქალაქო სასამართლოში შეტანილი ჩვენი სარჩელისა. ჩვენ ერთად უნდა დავამსხვროთ სიკვდილის კარიბჭე, რომელიც დაგვიმონტაჟა ბიძინა ივანიშვილმა და მისმა დანაშაულებრივმა ჯგუფმა იმისათვის, რომ ქვეყანა კვლავ დარჩეს მათი შვილების ძარცვის მოგების ობიექტი და არ მოხდეს მათი შეცვლა არასოდეს და ამისათვის გამოიყენეს კაცობრიობის ისტორიაში არსებული ყველაზე ბინძური მეთოდი გენოციდი, რომელსაც მოყვა 7000 ცხედარი უკვე და ეს პროცესი იქნება გაგრძელებული თუ ჩვენ უახლოეს ხანებში არ მოვიცილებთ რეჟიმს. დღეს კატეგორიული მოთხოვნა: სასრაფოდ გაუქმდეს საქალაქო ტრანსპორტზე მოძრაობის აკრძალვა და ხალხი გამოიყვანოთ სახლებიდან, დავაბრუნოთ თავიანთ სამსახურებში, დავაბრუნოთ საავადმყოფოში, სადაც ისინი ვერ წასულან ტრანსპორტობის გამო, დავაბრუნოთ თავიანთ სამუშაო სფეროში, თავიანთ სოფელში, ბუნების წიაში. მანქანაში გამოკეტილი ადამიანი ყველაზე მოწყვლადია ვირუსის გადადებისათვის. აღარ არის საუბარი ოჯახში გამოკეტილ პერსონაზე, რომელიც ასევე მოწყვლადია სავირუსოდ და შესაბამისად სიკვდილისათვის არის განწირული. აი, რა იცის ძალაუფლებისადმი პათოლოგიურმა სიყვარულმა, აი, რატომ დაგროვდა ამდენი ცხედარი და ყველაფერი ეს გამოიწვია ივანიშვილის სურვილმა, პუტინის დავალებით შეინარჩუნოს ძალაუფლება, თუნდაც ყველაზე დანაშაულებრივი მეთოდების გამოყენებით და მე დარწმუნებული ვარ, უახლოეს ხანში ჰააგის ტრიბუნალი დაიწყებს ამ საქმის გამოძიებას და რეჟიმის მეთაური ოლიგარქი რუანდის, იუგოსლავიის, ჰოლოკოსტის საერთაშორისო სამართალწარმოების ისტორიული ეპიზოდების გვერდით დაიკავებს თავის ბრჭყალებში საპატიო ადგილს, როგორც ხალხის გამანადგურებელი, როგორც ვირუსის გამომყენებელი, როგორც ეპიდემიით ძალაუფლების შემნარჩუნებელი, როგორც დღეისათვის 7000 ცხედრის ავტორი და მკვლელი. დაუძახებთ ხალხს გარეთ. სხვა არაფერი არ ჩულო. ხალხს უნდა დაუძახოთ გარეთ რუსთავზე. რუსთავზე უნდა დაუძახოთ ხალხს თუ არ გაიხსნა საქალაქო ტრანსპორტი. იმიტომ რომ ეს არის გაწირვა ადამიანების სიცხეში, შიმშილის სიკვდილის, უმუშევრობის სიკვდილის და ვირუსის გადადებისათვის. Თვითონ პრემიერ-მინისტრად წოდებული ეს არსება მოსყიდული ფიგურა ოლიგარქის მიერ, დაქირავებული ხელის ბიჭი ნებისა და პოლიტიკური ეგოს გარეშე მოვლენილი ფიგურა. Ანუ დამნაშავე ქილერისგან დაქირავებული ქილერი. Რა თქმა უნდა, აბა მოისყიდიან, აბა ვინ უნდა მისცეს ამ ხმას, ვიხარით? Ვინ შეიძლება მისცეს ხმას?
რეჟიმს, რომელმაც ჩვენს თვალწინ 7000 კაცი მოკლა. ჩვენი ოჯახის წევრები, ჩვენი ნათესავები, ჩვენი მეზობლები, ჩვენი უბნელები, ჩვენი კლასელები, ჩვენი კურსელები. დახოცეს ხალხი. მაშინ როცა შეეძლოთ, რომ ეს ადამიანები დაეტოვებინათ სოცხლები, თუ დაიწყებდნენ ვაქცინაციას დროულად, თუ ჯაგეტავდნენ აი ვირუსის დასაწყისში ქვეყანას დროულად არ გაელოდებოდნენ ჩინეთიდან და ირანიდან ვირუსების შემოსვლას, საკუთარი ბიზნესის გამო, იმიტომ რომ შემოსვეტანი ჰქონდათ პროდუქცია, იგივე კალაძეს არმატურები და რძის ფრინველი ირანიდან და ირანიდან შემოვიდა პირველი ვირუსი ზუსტად, ჰოსპიტალური სექტორის რეფორმა რო გაეკეთებინათ, რომ შემოვიტანათ სასუნთქი აპარატების საკმარისი რაოდენობა, რო გაეხსნათ ჯანბადის მწარმოებელი ქარხნები 3-4 მაინც, რომელიც რამდენიმე დღეში ეწყობა, რა თქმა უნდა ეს შედეგი არ დადგებოდა. სხვერბლი იქნებოდა უმცირეს. ეს ყველაფერი გააკეთეს და გაწელეს იმისათვის, რომ კოვიდი დაზაფრული ხალხი არ გამოსულიყო მიტინგზებზე ამათი რეჟიმის შესაცვლელად. რაც უნდა მას ახლა დიდი ფილოსოფია და დიდი მსჯელობა. ეს იყო ზუსტად ასე. მიდიოდა ჩაკეტვები მიტინგების თავიდან ასაცილებლად და არ ტარდებოდა საინექციო ჰოსპიტალური სარეფორმო ღონისძიება. ბატონო შავა, სტრატეგია აღმოჩნდა გამონაწარაკნოს დღეს მესამე ძაო. რა ვიცი, მე რაც პოლიტიკაში ვარ, სულ ვიღაცები ცდილობენ მესამე ძალობას და თითქმის ყველას დაუმთავრდა კრახით. ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან. ადამიანიც, პარტიაც, სოფხედველობაც, ხეც, ქვაც უნდა იყოს პირველი ძალა. პირველ ძალობაზე პრეტენზიის მქონე. მაშინ შეიძლება მან დაიკავოს ადგილი ნებისმიერ იერარქიაში. ასე მესამე, მეოთხე და პირველი და მეორე და მთავარი ძალე, ესე მარტო მონათვლით არ წდება საქმე. ბატონო, ის რომ გიორგი ვაშაძე დისტანცირება სტილობს ოპოზიციისგან, როგორ გონიათ, ეს უფრო ქართული ოცების ინტერესია თუ ოპოზიციის ინტერესი შედის მართლა როგორ სამასა? ეგ ბატონი ყოველთვის იყო დისტანცირებული ოპოზიციიდან და სწორედ ის იყო ერთ-ერთი შუამავალი ჩხარტიშვილის დავალებით, რომ პარლამენტში შეეყარათ ოპოზიცია და გადარჩენილიყო ივანიშვილის რეჟიმი, რომელიც ყავდა ჩოქბჯენში უკვე ჩაყენებული და რამდენიმე კვირაში მთავრდებოდა მისი არსებობა. ასე რომ დისტანცირება კიდევ იოლის შეფასება.